Քարթոլ და თურք ბიზნესმენებს შორის ურთიერთობისა და თანამშრომლობის გაღრმავების მიზნით დღეს აჭარის სავაჭრო-სამრეწველო პალატას თურქეთის რესპუბლიკის თოქათის გუბერნიის სავაჭრო-სამრეწველო პალატის წარმომადგენლები და ბიზნესმენები ეწვივნენ. 30 კაციანი დელეგაცია რეგიონში საპასუხო ვიზიტით იმყოფება. შეხვედრაზე მხარებმა სამომავლო გეგმებზე და პროექტებზე ისაუბრეს. ამჟამად ჩამომზადებული არის 30 კაციანი ბიზნესმენებისგან შედგენილი დელეგაცია. მასში არიან როგორც ტურიზმით დაინტერესებული, სასტუმროების შენებლობით, კერძო ბინების შენებლობით, სოფლის მეურნეობის გადამამუშავებელი მრეწველობით წარმოდგენილი ბიზნესმენები. ახლა ვიხილავთ მათთან ერთად აი ამ წინააღმდეგებს. კონკრეტულად ჩამოყალიბების შემდეგ შევეცდებით, რომ ეს პროექტები განხორციელდეს. აი ესეთი ვიზიტები ხელს უწყობს, რომ გაეცნო ჩვენ რეგიონს, მოხდეს პიარი ჩვენი რეგიონის და შესაბამისად ახალი პროექტები დაუშავოს.